და გამოშვებას კვლავ ქართული ამბებით განვაგრძობთ. აგვისტოს 5 დღე და წითელი ხალი ჩაამჯერათ კინო ამირანში. საქართველოს რუსეთის 2008 წლის ომზე შექმნილი ბენი ჰარლინის ფილმის ჩვენება საქართველოში აკრედიტებული დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლებისთვის გაიმართა. ფილმის დაწყებამდე დიპლომატებმა ნაკანი მამასახლისის ფოტო გამოფენა დაათვალიერეს. ფოტოები აგვისტოს 5 დღის გადაღებების პროცესს ასახავს. ფილმი ძალიან მონა მასში რეალურად არის ასახული 2008 წლის აგვისტოს მოვლენები. უმძიმესი 5 დღე, რომელიც ქართველმა ხალხმა გადაიტანა. ამასთან ფილმში არაჩვეულებრივადაა გადმოცემული უძველესი ქართული კულტურა და ტრადიციები. ეს მართლაც შლამბერტავის სურათია.